Brüsselis aeroportchi ძლიერი აფეთქება მოხდა ადგილობრივი დროით დილის 8 საათზე. Ერთ-ერთ ტერმინალში ავიაკომპანია American Airlines-ის სარეგისტრაციო პუნქტთან ორი ძლიერი აფეთქების ხმა გაისმა. Ვრცელდება ინფორმაცია დაღუპულთა და დაშავებულთა შესახებ. Გარდაცვლილია რამდენიმე ათეული ადამიანი. Მომხდარი სამსახურ ფოტო-ვიდეო მასალებს თვითმხილველები და აეროპორტში მყოფი ჟურნალისტები სოციალური ქსელების საშუალებით ავრცელებენ. Ერთ-ერთი ვიდეო მასალა აფეთქებიდან ცოტა ხანშია გადაღებული და ჩანს თუ როგორ გარბიან პანიკით მოცული მგზავრები ტერმინალიდან. Ამ დროისთვის აეროპორტი დახურულია და რეისების მიღება შეაჩერეს. Როგორც ადგილობრივი მედია წერს, მომხდარი სავარაუდოდ ტერაქტია. Გასულ კვირას ბრიუსელში პარიზის ტერაქტების ერთ-ერთი ორგანიზატორი სალაჰ აბდესლამი დააკავეს, თუმცა სამართალდამცველები აცხადებენ, რომ ამ ეტაპზე მათთვის უცნობია უკავშირდება თუ არა დღევანდელი აფეთქება ამ ფაქტს. Მომხდარის გამო ევროკავშირის ინსტიტუტებმა ყველა შეხვედრა გააუქმეს. Ევროპული სტრუქტურების ყველა შენობასთან წვდომა შეზღუდულია. ევროკომისიამ ბრიუსელის მაცხოვრებლებს სახლში დარჩენისკენ მოუწოდა. ბრიუსელში მომხდარი ტერაქტების გამო ბელგია საფრანგეთის საზღვარიც ჩაიკეტა. საზღვრის გადაკვეთა ყველა სახის სატრანსპორტო საშუალებას აეკრძალა. Საფრანგეთის მასშტაბით სტრატეგიულ ობიექტებზე, მათ შორის სადგურებზე, აეროპორტებსა და საზღვრებზე მობილიზებულია პოლიციის დამატებითი ძალები. ბრიუსელში ტერორისტული საფრთხის უმაღლესი დონე გამოცხადდა.